თერჯოლის მუნიციპალიტეტში იმართება საქართველოს ვეტერანთა საქმეთა სახელმწიფო სამსახურის მიერ დაგეგმილი დიაგნოსტიკური კვლევა ჩვენს მოქალაქეებზე. ჩამოყვანილი არის სანიკიძის და ჩაფიძის კლინიკიდან პროფესიონალი ექიმები. მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ვეტერანთა საქმეთა სამსახურის ხელმძღვანელს გენერალ ბატონ კობა კობალაძეს. დილიდან 130-მდე ვეტერანმა, მათ ოჯახის წევრებმა და ადგილობრივმა მოსახლეობამ გაიარეს სამედიცინო შემოწმებები. ამჟამად ჩვენ ვიმყოფებებით შმაგი სოფრომაძის ოჯახში, ჩვენი გმირის ექიმთა ჯგუფი უტარებს სამედიცინო მანიპულაციებს. ნათლადად ჩანს თუ ურთიერთქმედება სახელმწიფოს ზრუნვა როგორ გამოიხატება თითეული დამსახურებული ჩვენი ვეტერანის და თავისი სამოქალაქო პირების და მოსახლეობის მიმართ. ჩვენი მისია წარმოადგენს პაციენტების ბინაზე გამოკვლევას, მივიდეთ იმ ადგილებში, სადაც ტერიტორიულად მოშორებულია სამედიცინო დაწესებულებებს, მოახდინოთ დროული დიაგნოსტიკა და შემდგომი რეაგირება. ღონისძიებას ძალიან კარგი შედეგი მოაქვს. ვეტერანები და მათი ოჯახის წევრები უფასოდ, რა თქმა უნდა, გადიან ყველანაირი სახის კვლევებს, რაც საერთო ჯამში მათ ოჯახებისა და მათ ჯანმრთელობაზე აისახება. მადლობის მეტი რა გვეთქვით? ჩვენ კვლავ ვაგრძელებთ, რა თქმა უნდა, ჩვენი ვეტერანების ჯანმრთელობის მდგომარეობაზე ზრუნვას. ერთი დროული შემოწმება მრავალი ჩვენი ვეტერანის სიცოცხლის გადარჩენის ტოლფასია. დღეს ყველა ვეტერანს და მათ ოჯახის წევრს შესაბამისი რეკომენდაციები და დანიშნულებები გაეცა და დედაქალაქსა თუ რეგიონებში საქველმოქმედო ღონისძიებები კვლავ პერმანენტულად გაგრძელდება.